მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარაშვილი და თქვენ უყურებთ უხეშ ტესტ დრაივს. მე ვიმყოფები ახლა რუსთავში, ეს არის კავკასიის ავტომარკეტი, ანუ მარტივად რომ გითხრათ, კავკასიის ავტოიმპორტის ბაზრობა არის, სადაც შეუძლია კავკასიის ავტოიმპორტის დილერებს სრულიად უფასოდ მოიყვანონ თავისი ავტომობილი, გააჩერონ აქ. ანუ პლუსი რა აქვს, ყველგან შეგვიძლია გავაჩეროთ. აქ არის უფასოდ, შეგიძლიათ დატოვოთ ავტომობილი, უფასო სამრეცხაო არის. ერთი ფანჯრის პრინციპით ხდება მანქანების გამბაჟება, გაფორმება და ყველაზე მთავარი ტერმინალიც აქ არის. თუ თქვენ ავტომობილს ამოეწურავა და გამბაჟები, შეგიძლიათ მოიყვანოთ აქ და გააჩეროთ და ჯარიმები არ დაგეკისრებათ. აქ ყველაფერი არ დამთავრებულა, პლუს მაგას აქ არიან გაყიდვის მენეჯერები, თქვენ ტოვებთ ავტომობილს, მიდიხართ სახლში და ეს ხალხი გაყიდვის მენეჯერები გეხმარებიან ავტომობილის გაყიდვაში. ანუ თქვენ არაფერს არ აკეთებთ, უბრალოდ მანქანას უტოვებთ, გასაღებს უტოვებთ და თვითონ ზრუნავენ ყველაფერზე. ყველანაირი პირობა არის შექმნილი ამ ტერიტორიაზე, რომ უსაფრთხოდ დატოვოთ ავტომობილი, გარანტირებული, რომ არაფერი არ მოუვა და ავტომობილი გაიყიდება. ჩვენი ტესტ დრაივი დაიწყება იქიდან, იმიტომ რომ იგველდება უმაგრესი მანქანები. წამო. კუპე გინდა თუ არა კუპე, რესტაილინგი თუ არა რესტაილინგი, ესი თუ ჩვეულებრივი, C63-ები დღევანდელ უხეშ ტესტ დრაივში. ანუ უშუალოდ ტესტ დრაივზე გადავალ, შეგახსენეთ პრო ავტოს, ეს არის ავტო ასისტენსის სერვისი, რომელიც გეხმარება თუ ავტომობილი გაგეფუჭდათ, დრო არ გაქვთ იმისათვის, რომ წაიყვანოთ და შეაკეთოთ, რეკავთ, მოდიან, მიყავთ თქვენი ავტომობილი, შემოწმების მერე გეუბნებიან თუ რაჭირს თქვენ ავტომობილს და მერე თქვენ გადაწყვეტავთ უკვე, სურთ შეკეთება თუ არა. ლინკი აღწერაშია, თუ რაიმე შეკითხვები გაქვთ, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ და კითხოთ. კიდევ ერთი სახალისო ინფორმაცია, UTD Store-ი სპეციალურად საიტი შეიქმნა, სადაც შეგიძლიათ მარტივად შეიძინოთ ჩვენი მერჩი, ანუ Facebook-ზე აღარ მოგწერთ, პირდაპირ საიტზე გადახვალთ და შეუკვეთავთ. რა თქმა უნდა, ლინკი აღწერაშია, აქაც ამოანათებს UTD Store-ი. მაგ საიტზე ჯერჯერობით მარტო მერჩი იყიდება, იმიტომ რომ პირველი ნაბიჯი მერჩისთვის გავაკეთეთ, თუმცა ძალიან ბევრი სხვადასხვა ახალი პროდუქტი დაემატება, რომელიც თქვენთვის სავარაუდოდ საინტერესო იქნება. გადადით და დაათვალიერეთ და აირჩიეთ ჩვენი მერჩი. უკვე შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენ C-კლასებზე, სურათიდან გამომდინარე იცით, რომ დღეს შემოგვიერთდება M4-იც, ამიტომ საინტერესო ტესტ დრაივი გველოდება წინ. მოდი პირდაპირ დავიწყოთ ვიზუალით. ვიზუალით იმიტომ ვიწყებ ხოლმე, რომ ყოველთვის საინტერესოა. ერთი არის არარესტაილინგი და სედანი, 4-კარიანი, ერთი არის რესტაილინგი და კუპე, რომელიც არის აი კვლელი, ორივე თეთრია, ორივე მერსედესია, ორივეს ერთი და იგივე ძრავა აქვს. თუმცა სხვაობა არის ამ ძრავებში. შენ ჩვეულებრივს, როდესაც ყიდულობ, ნაკლები ცხენისძალა გავს, კი AMG-ა, მაგრამ გერმანელები არიან, მაგარი ვიციან, რომ შენ როდესაც სენში ყიდულობ მანქანას, გინდა რომ საუკეთესო ყავდეს და ტოპ ვერსია, ამიტომ პატარა დეტალებს სულიან, პატარა უმნიშვნელო, ვითომ და უმნიშვნელო დეტალებს სულიან, მაგრამ ეს ყველაფერი იმისთვის, რომ ფსიქოლოგიურად შენ წახვიდე და ბევრი ფული დახარჯო. ეხლა აგიხსნით უფრო კონკრეტულად თუ რას გულისხმობ. ესე იგი, მიდიხარ და აყენია ჩვეულებრივი AMG, გონია რომ არის ტოპ ვერსია, იმიტომ ყოველთვის AMG არის ხოლმე ტოპ ვერსია, მაგრამ აქ პატარა ლოგოს, ესის ლოგოს ვერ ხედავთ. ეგ ესის ლოგო რო ეწეროს და ცენტში მიხვიდეთ, პლუს $10,000 უნდა გადაიხადოს, მაგრამ მარტო ლოგოში არ იხდით $10,000, ცხენებშიც იხდით და ნიუტონშიც. აი ამ პატარა ესშია ყველაფერი. ანუ რას ნიშნავს ესი? ანუ სპორტს ნიშნავს. იმას თუ აქვს 8-ცილინდრიანი ბიტურბო და აქვს 450 ცხენისძალა, ნუ PS-ებში კიდე მეტი, HP-ში 450, ესე იგი სპორტული არ არის? და ესი ახანაწერია ამას და 503 ცხენისძალა აქვს HP-თი. ეს სპორტულია და ის არ არის? კა, ეგ ცოტა რთული გადასახარშია, მაგრამ არც თუ ისე რთული გადასახარში. ეხლა გავიარეთ თუ რას ნიშნავს 63. კუბატურა? არა, იმიტომ რომ 4-დან 0 ბიტურბოებია ორივე. ანუ ერთ პატარა ესის ბეიჯში არის სხვაობა,
პატარა C63 ლოცელი მანდაც ხოვობა არის და ერთი სიტყვით ვირა საკრავს უკვე უკანა მხარეს მანქანის მე ვერ ხვდები. ადრე მარტივად იყო ძა აწერია სიტყვაზე 40 არის 4-დან 0. ეხა მოდელები აწერია პირდაპირ სხვა კუბატურაა კომპრესორი ტურბოთი ჩარჯერით და აზოტით და დედა და ერთი სიტყვით რა ძალიან ტვინის ამრევია. თუნდაც ის რომ ერთი არის ესი და მეორე არ არის ესი, ეგეც არის მარკეტინგული ხრიკი, იმიტომ რომ ადამიანი ისე არის მოწყობილი, იმას უნდა ტოპ ვერსია ყოველთვის და ყოველთვის გულში ხინჯათ ექნება ის, რომ აი ამდენი ფული გადაიხადა და არსებობს ეს ვერსიაც, რომელსაც ოდნავ მეტი ცხენის ძალა აქვს. აი ზუსტად ეგ არის გოთვერნობა და პროჭობა, რასაც აკეთებს Mercedes-ი. მოდი რეალურად გავიაროთ და ყველა ძირითადი დეტალები გამოუკვეთოთ თუ რა სხვაობა ესში და არა ესში. ну ყველა იძახს რომ 510 ცხენის ძალა აქვს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ PS-ებით, HP და BHP-ით ყველა სხვადასხვა ინფორმაციას განახეს, მაგას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ეგ არის დასაგუგლი ინფორმაცია და შეგიძლიათ მარტივად მოიძიოთ. ესე იგი, რა ხდება? როდესაც ჩვენ ვიღებთ ჩვეულებრივ AMG-ს 40 ცხენის ძალით ნაკლები აქვს ვიდრე ეს. ასევე ნიუტონები. არა ეს, ანუ ჩვეულებრივს აქვს 650 ნიუტონი და ეს აქვს 700 ნიუტონი. ახაც სხვაობა არის. ბევრი არა, მაგრამ ნუ სხვაობაა. გულისიღმეში უკვე იცი რომ ცხენი 40-ით მეტი აქვს, ნიუტონი 50-ით მეტი. ესეც უკვე ცუდია. მაგრამ ეგ პრობლემა არ არის. ყველამ ვიცით რომ შეგვიძლია ალიბაბაზიან სადმე ვიყიდოთ ესის პატარა ესეთი ემბლემა, მივაკროთ ამას უკან, ერთი next finish კომპიუტერით ჩავწეროთ და იგივე ნიუტონსაც ხენს ამოიღებთ. კი ბატონო, ეგ არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. მაგრამ რასაც ეგრე მარტივად ვერ მოაგვარებ, ეს არის ტორმუზები პირველი. შედავთ, ეს არის ვერცხლისფერი, ანუ რუხი, დადირკული. ეს არის წითელი, დადირკული და პლიუს ზოლებიც აქვს. ანუ სხვაობა აქვს. ვინც შეხედავს თვალით ვიზუალურად ეგრევე შეატყობს. მაგას ეგრე მარტივად ვერ შეესმუნდო ძვირია. და ასევე მესამე, ეგეც ძალიან ძვირიანი ფუფუნება არის და სავარაუდოდ არავინ ტვინის ბურყვას მაღაზი არ დაიწევს. ეს არის ხიდი, ეს უკენია ელექტრონული ბლოკირების ხიდი, არა ეს უკენია არა ელექტრონული ბლოკირების ხიდი. ეს არის ის განსხვავებები, რაც არის ძირითადი და მართლა რაშის ფულსიხტი რეალურად, მაგრამ მე არ მომწონს ეგეთი განსხვავები, იმიტომ რომ ყველამ ვიცით რომ ეს არის მარკეტინგული ხრიკი და ზუსტად მაგიტომ არ მომწონს ეს. ანუ შენ $10,000 ამატებ იმაში, რომ რეალურად ორივე მანქანა ერთ და იგივე რაღაცას აკეთებს, მაგრამ იცი რომ სხვანაირად აკეთებს. ალბათ დღეს გავიგებთ რა საკეთებს სხვანაირად. Ну тормозებს რაც შეეხება თქვენი ნებართვით ოფცია არის, თქვენ თუ მოისურვებთ კარბონ კერამიკულსაც დაგიყენებენ, რა თქმა უნდა ფულს თუ დაამატებთ. ოფციები ძალიან ბევრია, არსებობს სალონის ოფციები, არსებობს აი ეს დედა სკამები, რომელსაც ჩვენ გიждდებით, აი პირდაპირ ვიძახი, ეს ამ სკამების სიყვარული წამოვიდა GLC-დან და არსებობს ჩვეულებრივი სკამები, რომელიც სტანდარტულად მოყვება. ასე მოდი ვიზუალურად შევადაროთ კუპე და 4 კარიანი. კუპე და 4 კარიანში ნუ გავიგეთ რომ ერთს 4 კარი აქვს და ერთს 2 კარი აქვს, მაგრამ რეალურად სხვა პატარა დეტალებიც არის, რაც განსხვავებულია. მაგალითად კუპეს უფრო განიერი კრილოები აქვს, რო უყურებთ უფრო გაბერილია ვიდრე 4 კარიანი. 4 კარიანი იმდენად გაბერილი არ არის. ну гемონების амбавია და მოხმარების амбавია ვი როგორ გამოიყენებს ამ ავტომობილებს. ზოგ შეიძლება კუპე უნდოდეს, ზოგ შეიძლება 4 კარიანი ერჩინოს, იმიტომ რომ ну ყოველდღიურად უფრო მარტივია და პრაქტიკულია 4 კარიანი, რა თქმა უნდა. კუპე მაინც უფრო სპორტულობისკენ იხრება, მოსპორტულო არის და ყოველდღიურად ისეთი კომფორტული არ არის. ესე იგი, ადრე სხვა ძველ მოდელებში E-კლასი, C-კლასი და S-კლასი განსხვავებულები იყო ვიზუალურად, ან რო შეხედავდით, სადა დედამიწა იყო, ყოველას ჰქონდა თავისი ნიშა, თავისი ხაზი და ერთ დიზაინს მიყვება ან თავის კლასში. ამ შემთხვევაში E-კლასიც, C-კლასიც და S-კლასიც რეალურად რო შეხედავ, ერთი შეხედვით შეიძლება აგერიოს კიდევაც ფორმები, მით უმეტეს უკან ამ ხარეს. ერთადერთი კუპეს ის აქვს კარგი, რომ განსხვავებული ფარები უკენია უკან, ანუ 4 კარიან სხვანაირი აქვს და კუპე სხვანაირი აქვს, თუმცა ეგრე თუ შევხედავთ, მაშინ S-კლასის კუპეს გავს C-კლასის კუპე. აი ძალიან თუ მოინდომე და ტვინს გაიჭყლიტავ, ბოლო აი ბოლო უჯრედებსაც გაამოძრავ, მიხვდები რომ ერთში LED-ი სხვანაირად მიდის, მეორეში სხვანაირად გამოდის და ერთი სიტყვით რა, ანუ დიდი სხვაობა აღარ არის. აქ უკვე პერფორმანსიდან გამომდინარე არის სხვაობა. პერფორმანსში გულისხმობ, რომ E-კლასი თუ არის მაგალითად 4-ვე წამყვანი, C-კლასი არის უკანა წამყვანი და ისევ ნაღდი Mercedes-ის სული, გერმანული სული, თავისი 8 ცილინდრიანი დრიფტის სული მაინც რაღაცით გახალისებს. ну мандас ეხა ორი მოსაზრება არის, ზოგს ეგ არ უნდა და უფრო უსაფრთხო ავტომობილი უნდა და კარგი ლანჩი უნდა და კარგი დადრაგვა უნდა E-კლასით, მაგრამ ვიღაცას უფრო გართობა უნდა და აი ესეთ მოედან სადაც ნახავს ურჩევნია იქ ამოარტყას და იბუქსაოს ვიდრე რაღაც დასტარტოს. თუმცა მაგისთვის
თქვენ ნანახი გაქვთ ჩვენი ახალი ეკლასის ვიდეო, სადაც ეთიშება წინა წამყვანი და ხდება უკანა წამყვანი. ამიტომ მაგისთან შეგვიძლია გაერთოთ. ბოლომდე ეგრე ვერ ვიტყოდეთ, რომ მარტო ის არის კარგი და ეს სუდი ან პირიქით. ცოტა გადაუხვე გავერთე, მაგრამ მოდი ისევ დიზაინს დაუბრუნდეთ. ეს რესტაილინგი, რა თქმა უნდა, ისე ფეიკ ნასატკები, მაგრამ ამ ფეიკ ნასატკებს უკვე პატიოთ. პატიოთ, იმიტომ რომ ის მაინც შეინარჩუნა Mercedes-მა, რომ თავისი 8 ცილინდრიანიდან გამოდის 8 ცილინდრიანი ხმა. და როგორც BMW-მ ეგრე არ ჩაიჯო ხმაში. Ну, 8 ცილინდრიან ავტომობილს უნდა ქონდეს 8 ცილინდრიანი ხმა. მე ესე წარმომიდგენია და Mercedes-ის ხმა არის ერთ-ერთი იდეალური. ძალიან მომწონს. კუპეს რაც შეეხება, უკანა მხარე მე ძალიან მომწონს, აი მართლა ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ზედმეტად ელეგანტური და სპორტულია. აი ორივე აქვს Mercedes-ს და ზუსტად მაგიტომ მომწონს Mercedes-ი, რომ შეუძლია იყოს რაღაც დასტოინის და შეუძლია იყოს სპორტულიც. ანუ ასაკიანი კარგ ფორმაში ადამიანია რა. ანუ ჩემსავით უკვე ღიპ მოგდებული ტიპი არ არის. ანუ წლები რომ ემატება და ღიპ იმედდება, Mercedes-ი ეგრე არაკეთებს. წლები რომ ემატება, სპორტულობასაც ინარჩუნებს. ამიტომ მაგას ძალიან დიდი პლუსი. აი ეს ფეიკ ამერიკული რაღაცა copy paste ვერ დავამუღამე რატო აქვს. ჰაერს მაინც ატარებდეს რომ რაღაცა იყოს. ანუ ან Mercedes-ისგან მე ამას არ მოველოდებოდი სიმახლე გითხათ. რატო აქვს? არ უნდა ქონდეს. ძალიან ცუდი. გვერდი რა შეეხება, გვერდს ძალიან მომწონს რომ თანამედროვე ავტომობილებზე გადაწყვიტეს რომ აი ეს მოყვებოდეს ქარხმულად, აი ეს გამოწეული კარნიზი. რა თქმა უნდა, ყველა უნდა გააფრთხილონ მგზავრი, რომ გადმოვლენ რომ არ ჩამოადღლიზონ და მაღაზი არ უნდა დადგნენ. აი ყველა უნდა გააფრთხილონ, მაგრამ ჯობია ცოტა ტვინის ვიტანოთ და ყველა გავაფრთხილოთ რომ იმაზე არ უნდა დადგნენ და ეგ რკინა არ არის. იმიტომ რომ ნუ იმდანაც ლამაზია რომ ამის garaშე ვერც კი წარმომიდგენია. ეს გვერდები ეს გამოწეული აქვს მიწაზე რომ მოსისინებს, მაგრამ მომწონს. ესე იგი, ფარები საინტერესოა, მულტიბიმ LED ფარები, რომელიც აი რაღაცა პორნოგრაფია არის, შედევრია არის. თუმცა ღმერთმა დაგიფაროთ და აი ამ ფარს რამე მოუვიდეთ. აი ვიღაცა მე პარკინგზე მოგარტყა და აი გატყდა და ერთი თვალი ჩამოუვარდა, ეს ჩამოიწიეს. იო, დანძრეული გაქვთ. დანძრეული გაქვთ იმ შემთხვევაში, თუ ამ მანქანის პატრონი არ ხართ, იმიტომ რომ ხა პატრონი შეძლოს რაღაცა გადაიხადოს, მაგრამ აი თქვენ თუ რაღაც იაფასიანი მანქანი დაარტყით და პატრონის გეუბნება რომ უნდა გადაიხადო და დაზღვევა არ გაქვს, მით უმეტეს საქართველოს დაზღვევა ბევრს არ აქვს, შემნაირებს კიდიათ ქართული დაზღვევა, პიზდეცია. მუთაკას ეგრევე თავი უნდა მოხადოს და არ ვიცი მე რაღაც თირკმელი უნდა გაყიდოთ სავარაუდოდ რაღაც, იმიტომ რომ იაფად ნამდვილად ვერ გამოხალთ აქედან. მოდი მთავარზე გადავიდეთ, ვიზუალს კიდე შევეხები, მერე გზადაგზა. ეხლა მთავარია ძრავებს ჩავხედოთ და ვნახოთ. აი ერთი ეს ძრავის ის ვერ გაუკეთეს ეს ერთ ადგილას, რა ტრაქში უნდა შეყო ხელი. ესაც ჩვენი 500 პლუს ცხენისძალიანი ძრავა, რომელიც არის ბიტურბო, იგივენაირია ზუსტად იქას, არაფერი სხვაობა არ არის, პროსტა ეს მეტ ჰაერს იღებს, ესი რო არის და მეტ ცხენს გამოიმუშავებს, ვიდრე არა ესი. ესე იგი ვიზუალურად როგორ გითხრათ, ნუ ხმა კაია, გაწევა კაია, დედა ძრავია, თორქი აქვს, ნიუტონი, ანუ ყველაფერი, ყველაფერი კარგი აქვს, მაგრამ ვიზუალურად არ მომწონს. ანუ არ მომწონს ეს ბიტურბო ძრავები, იმიტომ რომ ყველა ცდილობს რომ რაღაც ლამაზი გამოაჩინოს თავისი ძრავი, ზოგი შუშის და პლასმასის კაპოტებზე ესე ჭრილებს აყენებენ, რომ ძრავი ჩანდეს შიგნით, მაგათად კორვეტი, მაგალითისთვის ავიღოთ ძველი. და ამ შემთხვევაში რა გვაქვს ჩვენ? ინდაურებს რომ ფოლგაში გაახვევენ ხოლმე და ღუმელში შეაგდებენ ხოლმე. ზუსტად აი ეგეთი ფოლგით რო არის ეს გაკეთებული, რაღაც აი პირდაპირ ვიზახი რომ ლამაზი არ არის. Mercedes-ში ის ვერ მოიფიქრეს რომ ეს ადგილი რამენად ლამაზად დაემალათ. ანუ კი ვიცი ეს უნდა გრილდებოდეს, ზევიდან არა აქვს ის რა ქვია დაფარებული, არანაირი ხუფი რომ ეს სიმხურვალეს არ ინარჩუნებდეს და იცლებოდეს, მაგრამ ეგ სიმხურვალე სად მიდის მე მაინც ვერ გავიგე, იმიტომ კაპოტზე ჭრილი არა აქვს და ეგ სიმხურვალე მაინც შიგნით რეალებს, ხო? ანუ რეალურად პატარა ესეთი ღია ისო გაეკეთებინათ, აი კარბონის ესეთი პატარა ხუფი, რომელიც დადებული არ იქნებოდა და წინიდან და უკიდან შეკრული არ იქნებოდა, აი როგორც მაგალითად აქ აქ საჰაერო. ის საჰაერო მაინც დაცლიდა, ხო? ეხა თუ კაპოტი ჭრილი არ გვაქვს, მაინც დაუბერავდა და უკიდან გავიდოდა. ანუ ეს იმას გულისხმობ, კლაუზნიკობას თუ რაღაცებს არ მომაწეროთ, რეალურად ამხელა თანხას რო იხდი, ძრავიძგინა რომ ამაზად გამოიყურებოდეს. მაგრამ ეს ყველაფერი ასატანია მაინც, იმიტომ რომ ეს ძრავები არის ჩემთვის აი შედევრი, ნიმუში არის. როგორც ეს ფარები შექმნეს ხელოვანმა ხალხმა, ზუსტად ისეთივე ხელოვნები არიან.
ვინც აეზრავა შექმნა და აი ამდენ ცხენს უძლებს და პლუს პროექტები არსებობს, რომელსაც აი ცხენებს გემოვნებით აყრიან ესე და ნუ პოტენციალი აქვს ძალიან დიდი ამ ზრავს. ამიტომ ჩემგან და არა მარტო ჩემგან შექებას და ქებადიდებას იმსახურებს მხოლოდ და მხოლოდ. Ну, განსხვავებებიც არის, ყველა იმას ისახს, რომ ერთი და იგივე ზრავა არის, ოკეი, სისტემა ერთი და იგივეა, შეიძლება ვიზუალურადაც ერთი და იგივე იყოს, ბლოკი, ზომა, წონა ერთი და იგივე შეიძლება იყოს, მაგრამ პატარ-პატარა ნიუანსები არის შეცვლილი, პატარა დეტალები, რომელიც რა თქმა უნდა სხვადასხვა მოდელებს მოყვება. თუნდაც ის, რომ ეკლას სხვა ტურბინები უყენია, უფრო დიდი ტურბინები უყენია, ეგუე სხვაობა არის. სხვაობა არის თუნდაც იმაში, რომ სხვანაირი კომპრესია აქვს ეკლას. იმ კომპრესიასთან ერთად ის დიდი ტურბოები უფრო სხვანაირად მუშაობს. უფრო სხვანაირად მუშაობაში გულისხმობ, რომ ქარხნად, როდესაც ავტომობილი გამოდის, იმას თავისი გარანტია აქვს და ის არის ისე დატესტული. როდესაც ვიღებთ ეკლასის ტურბოებს და ვაყენებთ C-კლასზე, უფრო მეტ ცხენს ვიღებთ, იმიტომ რომ მეტი ჰაერი, მეტი მაღალი კომპრესია უდრის მეტ ცხენს. ძალიან მარტივია. ასევე გადაცემათა კოლოშიც არის სხვაობა. 7G-ტრონიკი ჩაანაცვლა 9G-ტრონიკმა, ანუ 7 სიჩქარიანი ჩაანაცვლა 9 სიჩქარიანმა. Ну, плюс магас კიდე S-ში და RS-ში სხვაობები არის, რა თქმა უნდა, აქვს ასევე ლიმიტი მაქსიმალურ სიჩქარეზე. 300-ით შეუძლია რომ წავიდეს S მოდელს. კომპიუტერით შეზღუდვა აქვს RS მოდელებს, რომელიც 250-მდე ჩქარდება. Ну, ქარხნად რო ავიღოთ, ეხა სხვა დისკები მოყვება S, RS სხვა დისკები, მაგრამ ეგ უკვე ნუ ისეთი არც თუ ისე მნიშვნელოვანი დეტალები არ არის. შეგვიძლია უკვე დავაფაროთ, კიდევ ერთ სხვაობას განახეთ, ეს არის მაყუჩის სხვაობა. აქედან ელექტროდროსელები შეგვიძლია ჩვენით ვაკონტროლოთ ღილაკით, არა ესე ეკილაკი საერთოდ არ გვაქვს. ანუ არა ეს რო ვყიდობ, ერთი ხმა აქვს და არ ეცვლება ხმა. ამას ეცვლება ხმა. მოდი მოусმინოთ ხმას. ესე იგი, თავს აღარ მოგაწყენთ, უაზრო ლაპარაკი. შეგვიძლია უკვე რუსთავის ტრეკზე გადავიდეთ. მადლობა ღმერთო სოკარის ბენზინგასამართსადგური აქაც არის, იმიტომ რომ ნამდვილად დაგჭირდება საწავი ორივე მონსტერზე. დავედით. მოდი ორი ოდესიტყვით ახლა სალონიც ვახსენოთ, რა დააშავა სალონი, ძალიან მაგარი სალონი აქვს, რესტაილინგს, არა რესტაილინგი, ცოტა ძველებურია, ცოტა ძველ სტილშია, ძალიან დიდი ნახტომია პირდაპირ ვიძახი არა რესტაილინგიდან რესტაილინგში, იმიტომ რომ ნუ აქ როგორც ხედავთ GLC-ის ვიდეო ვისაც ახსოვს, ზუსტად იგივე სალონია, ყველანაი მაჩვენებლების დაფა ეს დისპლეი, თავარი დისპლეი, ბარი კლიანა თავიდან ბოლომდე კარბონში, ყველაფერი ალკანტარა კარბონი, საჭეზე პროსტა, აი ყველაფერი აქვს. გადასართველები მაგალითად, ხო, აი დავატრიალეთ, რეისინგში ავედეთ, სპორტ პლუსი, სპორტი, კომფორტი, ინდივიდუალი ნიშნავს, რომ შენით აყენებ ნასტროიკებს, შენით რომელიც მოგწონს, ყველაზე კომფორტულად რომელიც გწნავ თავს, ეგრევე გადართავ თუ არა, შენი დამახსოვრებული ოფციები, ანუ ნასტროიკები, ეგრევე ირთვება და ავტომობილი უკვე იმართება ისე. ბევრი სალაპარაკო სალონში არ მაქვს, იმიტომ რომ რეალურად ყველა თანამედროვე Mercedes-ები ეს რესტაილინგები და ბოლო პერიოდში გამოსულები 2019-20 წლის ავტომობილები ერთმანეთს გავს ინტერიერით, რატომღაც ერთმანეთს გავს, იმიტომ რომ ერთი ნიშა აქვს და ერთ სტილში აკეთებენ. ძალიან მომწონს, ეხა დასაწუნი ამას არაფერი არ აქვს, ერთადერთი უკანა სავარძლებზე სივრცე არ არის, ანუ უკან ცოტა ჭირს, ნუ კუპი არის და მაგით შეგვიძლია გავამართლოთ, რომ ცოტა ადგილია. რა თქმა უნდა, ეს სავარძლები არის ну опция და ეს ოფცია თუ ახალს ყიდულობთ არა მეორას რომელიც შეგხვდებათ იაფად მე დავამატებდი ამ საორძლებისას უეჭველი პლუს მაგას ოფცია არის ეს პულტი ჩვენი ანუ გასაღები ჩვენი ავტომობილის პულს იმიტომ ეძახი რომ აღარ არის ისეთი შარლოტას გასაღები რომელიც უნდა ტენო თხარო და გადაატრიალო არის ჩვეულებრივი ლამაზი ელეგანტური რომელიც უკვე ყველას უნდა მოყვებოდეს და ჩემი აზრით აი პირდაპირ ვიძახი ეს ოფციად აღარ უნდა იყოს ანუ ოფციად გასაღები ეს ჩვეულებრივი ოთხკუთხედი გასაღები ღილაკით აღარ უნდა იყოს რეალურად ეგრე არის თუ არ ამატებ ფულს მოყვება თავისი ძველი შარლოტას გასაღები
რა შემიძლია თქვა, აქ ორი აზრი არ არის, არ არის რესტაილინგს, რომ რესტაილინგი ჯობია, იმიტომ რომ ძალიან ზეთანამედროვეა ეს ყველაფერი და ძალიან მოწონს. ხა დასაწუნე პირდაპირ აუდგედავ თქვა, რომ აი ეს არ მომწონს, ამანქანაში ნუ არ უც გემუნების ამბავი. მე ყველაფერი მომწონს, კარგავ ზივარ, საჭე მომწონს, სავარძლები უდედაა ყველგან და ყოველთვის აღნიშნავ ამ სავარძლებს, რომელ მერსედესშიც მხვდება. ამიტომ კარგია. ეხლა მთავარზე მინდა გადავიდე პირდაპირ ამ ავტომობილზე. ყველას აინტერესებს დრიფტი, იმიტომ რომ C-კლასები მთელი ცხოვრება ყოველთვის BMW იყო დრიფტკარი და C-კლასი იყო, ნუ აი C-კლასი იყო რა, Mercedes-ი არის Mercedes-ი, თუ გინდა კომფორტულად სიარული იყო, რომ Mercedes-ი უნდა გყავდეს. ამ შემთხვევაში უკვე C-კლასმა დაანგრია ეს სტერეოტიპი, იმიტომ რომ ახალი C-კლასები აი კონკრეტულად დრიფტისთვის არის. ყველა ყიდულს რომ იდრიფტავს ამ მანქანით. აი დრაგზეს ნაკლებად ყველა ყიდულს და ყველა ვიდეოში სადაც არ უნდა ჩაწერო ინტერნეტ სივრცეში, ყველგან ადუღებენ ამ მანქანას. ბევრი ფეილებიც აქვს. ბევრი კარგი დრიფტიცაა. მოდი ვცადოთ ერთი დრიფტი ამით და ვნახოთ კუთხე როგორ უჭირავს. ნახავთ ახლა C-კლას რის ტრაგი აქ. კი უკვე შევიძლია გადავიდეთ მთავარზე, თუ რის გამოც ჩართეთ ეს ვიდეო M4-ის და C63-ის ჯახისთვის, თქვენს გესმის ეს ხმა. ეს იმიტომ რომ გიო ახურებს საბურავებს M4-ზე. ეს სხვაობა გვაქვს რა თქმა უნდა. ჩვენ ძიმეები ვართ, მაგრამ ცხენებიც მეტი გვაქვს. და ისიც საუკუნის კითხვა, რომელი ასწრებს ბოლო-ბოლო C63 S-ი კუპე თუ M4? ძალიან ბევრს აინტერესებს ვიცი და დღეს ამ კითხვას პასუხი გაეცემა. გაგორებულზე დავდგებით ახლა მეორე სიჩქარეებიდან, ჩავაჭერთ ადგილზე რო არ ვიბუქსავთ მაგიტომ, ანუ ერთნაირი ცეპლენია რო ქონდეს, ანუ ერთნაირი მოჭიდება საპართან, რომ ნამდვილად გავიგოთ ავტომობილები ერთმანეთის პირისპირ როგორ დადიან. სათხარ! სტილო! ძამო, ანუ მეორეთი გაწყობს ხო შენც ალბათ? კაი, გავგორდეთ ნელ-ნელა. გამარჯობა, M4-ს ეკუთვნის. საკმაოდ კარგად გადაგხვდა და რატო ვერ მივხვდი? ჩვენ თავიდან ეგრევე ხდები. აი, ცადოთ კიდე, ჩვენ ხელში არ არის ამდენს ბინა, იმდენ დავაჭერ. Thank you.
რომ უკვე გაცხელდა, გაჩერება უჭირს. 200 არის სიჩქარე, რასაც ანუ ითარებს M4 და C63. ეხა ტაიკანის ტესტ დრაივში გასვლოთ, ალბათ 230-ზე წავდიოდით, თუ იმის ხარჯზე რომ ისინი კვადროები იყვნენ. ბიჭო, თავიდან რასაც ხტები, იმ მანძილის მასრები. Ну, ეთყობა პრიჟოქშია მაგარი. ანუ რა ვქნათ? გინდა ვაფშე გაჩერებული და მცადოთ? ან პირველები, მაგრამ მაგრა ბუქსაობს. დედავასინავთ ხა. აი. ჩვენ ბუქსაობთ ცოტას, იმაზე მეც ვიძრე უნდა ბუქსაობდეთ. ამიტომ ერთს ვცდი კიდე, შედარებით ადრე რომ გადავხდო სიჩქარე, რომ ბუქსაობა მოაკლდეს და ჯანზე გავიდეს. და მაგის მიხედვით უკვე მივხვდებით რა, ანუ მართლა ჯანით ასრევს თუ მოჭიდებასთან გვაქვს 100 საფართან პრობლემა. ნახოთ. წავო, დავედით. თუმცა იქ დაუნფაიფია გაკეთებული. ეხა არ მიბუქსავია და ერთნაირად ვიარა. ფაქტი არის რომ ეგ მერე მოდის. ხო და მან დაუნფაიფია გაკეთებული. ანუ გაგორებულზე M-ი უკეთესად ეჭიდება, ანუ ნახტომი აქვს უკეთესი. თუ გიომ უკეთეს პირობებში დაძრა, ერთად მივდივართ, ანუ M4 ნახტომს მაინც აკეთებს, მაგრამ ანუ ისე მოდის რო აერთი 50 მეტრიც კიდე რო იყოს წინ უკვე კარგად გავიდოდა რა. ნუ არ ვიცი ხა მე უფრო მაღლებზე რას იზამდა. ყოველ შემთხვევაში გაგორებულზე როგორც კი ვზრავთ C63 S-ი აშკარად ეწევა. აი მოდის კადრებშიც ნახავთ რომ ეწევა. უბრალოდ M4-ს აქვს რივოკი უკეთესი. ვარა ეს არის თავიდან ბოლომდე სტოკი ჩვენიცე. აი თავიდან ბოლომდე სტოკი არის, არაფერი არ აქვს გაკეთებული. იქი დაუნფაიფებია შეცვლული. ნუ ბევრ ცხენს ეგ არის ძლევა, მაგრამ ნუ მაინც რაღაც ცოტა გაკეთებული. შემოგთავაზებ კიდე ერთ საინტერესო დრაქს. შემოვიყვან ახლა 4 კარიან C63-ს და უკვე C63 და C63 შევაჯიბოთ. ისიც ხო გაკეთებულია. ნუ იმაში წერია პროგრამა უბრალოდ რაც მაგმანქანაში. ანუ იმასაც 510 ცხენის ძალა აქვს. მეტი ისეთი არ არის. კი ბატონო. ცდილობ რომ საბურავები გავათბო, იმიტომ რომ პირველი, მეორე, მესამე, მეოთხეთიც კი გვერდულად წავიდა. ამიტომ ესეთი შტაბეჭდილება ჩემო რომ ეს მანქანა თავის პოტენციალს, ანუ ზრავს რაც აქვს, ვერ იყენებს, ანუ სუბუქსაობაში მის მოჭიდებაში M4-ს მე მგონი ბადალი არ ყავს. ადგილიდან M4 ყველაზე მაგრა ეჭიდებოდა. მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ადგილიდანაც არ დავდგარ, გაგორებულიდან დავდგეთ, მაგრამ აი ეს ნახტომი რაც აქვს M4-ს არ ამგონია რომელიმე ცეს კონდეს, ან კუპეს, ან 4 კარიანს. მაგრამ ცეს რა თქმა უნდა თავისი ძალიან დიდი პლუსებიც აქვს. აი მესამეთი ვცადოთ, აზრი არ აქვს, მეორეთიც ვერ დაგიდგენთ. მესამეთი? მესამე. დაი. მიკვირდა, იმიტომ რომ ეხა ისე მომეჩვენა თითქოს დიდ სიჩქარეზე პირიქით ესე წეოდა. რა გავიგო ეხა? რა გავიგო ეხა? ვერაფერი, მაგრამ ესე მომეჩვენა რომ თითქოს დიდ სიჩქარეზე ეხა ესე წეოდა. წამო ერთიც. ისე ეგრე უნდა მესამეთი? ნახე მესამეთით რომ მოვწურდი? იმენა გვერდულად ვიდექი მესამე, სანამ მეოთხე მივაცი საათი, წი? სადაც სამნახე ვარზე. გამსვი ერთ. შენა სიგნალე. ხო, მეორეებიდან და? ხო. წამო. ეს არის ეს. M4-ი ხوار შემოვიყვანე. დავაი, დავაი. მოკლედ დღეს დრაგის დღეა, როგორც მიხვდით. ეხა შემოვედი ისე M4-ით, რომ გამოავლინოთ აბსოლუტური გამარჯვებული. ისე აღმოჩნდა, რომ მაღალ სიჩქარეზე C63 S-ი კუპე ეწეოდა M4-ს, მაგრამ ჰოი მოხდა სასწაული და 4 კარიანი C63, რომელიც არის ოდნა უფრო მჩატე და რომელშიც ასევე ჩაწერილი არის C63 S-ის პროგრამა, ანუ 510 ცხენის ძალა აქვს მასაც.
კუპეზე სწრაფი აღმოჩნდა. ამიტომ ეხა აბსოლუტური გამარჯვებული რომ გამოვავლინოთ, შემოვედით ისევ M4-ით, რომ დაუდგეთ 4 კარიან C63-ს. ჯოჯოხეთური ხმა. ის უპირობო ლიდერი აღმოჩნდა 4 კარიანი C63. ესე იგი, დრიფტით შემოგთავაზეთ, დრაგითაც განებიურებთ. მე მგონი ცუდი ვიდეო არ უნდა იყოს და ჩვენ ვცდილობთ და ზუსტად ამ ლაიქებით შეგიძლიათ დაგვიფასოთ ეს. და ლაიქეთ და დააკომენტარი ჩვენი ვიდეოები და რა თქმა უნდა არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. ეხლა დაუბრუნდეთ ისევ ჩვენ C63-ს, რატო დგას მარტო იმიტომ რომ ის ორი გაუშვით უკვე. M4 და 4 კარიანი C63 გაუშვით. ძალიან მომეწონა, აქტოვანებული ვარ. ეხლა ცენტრში გავიქცევი და ესეც ვიყიდი მეთქი, მოგატყუებთ, მაგრამ მანქანა უდაოდ ძალიან მაგარია. ანუ სიამოვნებას განიჭებს ყველანა ეს, ანუ დრიფტშიც, ტრაქშიც და ზოგადად კომფორტული სიარულითაც ცუდი არ არის ნამდვილად. სალონს რაც შეეხება, სალონი აღნიშნე რომ კარგი აქვს ის რომ კუპე ვისაც უნდა და პრობლემა არ აქვს, იდეალურია. 4 კარიანს რაც შეეხება, იმდენად მოეწონა ჩემ ოპერატორს, სიაში შეიყვანა მეორადი ავტომობილების სია გვაქვს ჩვენ, ესეთი რა მანქანას შევიძენდით, რას მოვირგებდით, ანუ ოცნების სია ოღონდ ისეთი რეალური რა. თუმცა ვიზუალით, მოდი ესე ვიტყოდე პირდაპირ, რომ კუპე ყოველთვის ლამაზია. ანუ ნებისმიერი კუპე და 4 კარიანი რო ავიღოთ, 90% კუპეები ყოველთვის უფრო ლამაზია, იმიტომ რომ იმ სპორტული ხასიათის მატარებელია. C63 რესტაილინგის სალონი, რა თქმა უნდა, ბევრად ჯობია M4 სალონს. მეოთხე სერიის, ანუ M4-ის რესტაილინგშიც ბევრი არაფერი არ შეცვლა. ანუ თითქმის იგივე დარჩა და ზუსტად მაგიტომ ამის ინტერიერი ბევრად მირჩევნია მე პირადად. ვიზუალს რაც შეეხება, ორივე კუპე რო ავიღოთ, როგორ გითხათ, აი რაღაც ზვირადღირებული რო გაქვს, ხო ხვდები? აი, ზვირადღირებულ საათს რო იყიდი და იცი რომ ზვირადღირებული. აი, პროსტა აი რო შეხედა, ვიცი რომ ეს არის ზვირიანი. არ რაღაც ნებისმიერს. აი, როგორც აი ამ მანქანას, რო შეხედა, ვიცი რომ ეს არის ზვირიანი მანქანა, იმიტომ რომ ყველა დეტალი, რომელსაც არ უნდა შეხედო, აი ფარ შეხედაო, გრილ შეხედაო, სარკე შეხედაო, პანორამა შეხედაო, მთლიანობაში ფორმები, კარნიზ შეხედაო, ხვდები რომ ეს მანქანა იმსახურებს, იმ ფას რაფაშიც იყიდება. თუმცა ბევრად აგრესიული და ბრუტალური არის M4, მაგრამ ორჯერ მეტად დასტოინია და ორჯერ მეტად ელეგანტურია Mercedes-ი. ამიტომ ძალიან რთულია ექსტერიერზე საუბარი. ეგ უკვე თქვენ ასაკში, თქვენ გემოვნებაში უნდა ჯდებოდეთ და რა თქმა უნდა თქვენ უნდა მოიგოთ ავტომობილი თქვენ თავზე. რომელი კატეგორია ხართ? სისხლი გიდუღთ და მეორეში ამორტყმა გირჩევნიათ თუ შარლ კოსტუმი მოიგდოთ და საკაიფოთ პატარა ვერანდაზე ახვიდე იჩილაო რაღაც ყავადალიო და პეროგედოს უკანა ჯიბეში. და ბოლოს პერფორმანსაც შევეხოთ. დავიწყოთ დრიფტით. დრიფტში C-კლასმა ზუსტად იგივე ყველაფერი გააკეთა, რასაც აკეთებს M4. ანუ არაფერში არ ჩამოუვარდება. არაფერში, არც კუთხეში, არც გადაბმაში, არც ჯანში და არაფერში. ეგ ერთი. ერთ-ერთი რაც არ მომწონს და ვახსენებ, ეს არის რომ გადართვა ამ ავტომობილზე დრიფტში არის ძალიან რთული. კი, მე შეიძლება რაღაც გამოცდილი ვიყო, მქონდეს იმის დრო საჭეს დავხედო და უი, აქ არის ჩვენი ის სიჩქარის გადამრთველი, თან ერთი, ანუ მარცხენა აკლებს სიჩქარს. ანუ ერთი გადამრთველი გვაქვს ისიც საჭეზე. შეგვიძლია გადავრთო და გავერთოთ, მაგრამ აი ვიღაცა მიყიდა ეს მანქანა და უნდა რომ იდრიფტაო, ცოტა გაუჭირდება. ანუ ერთ რაღაც დიდ წრეებს თუ დაარტყავს ხოლმე და მარტო დიდი წრეებით დიდხანს ვერ გასდევს, მოუნდება კიდე გადაბმები, რუიანი და მოსახვეებში სიარული. ამიტომ ერთადერთ მინუს ხედავ სიჩქარების გადართვაში. რა შეეხება დრაგს? დრაგზე უკვე ვახსენე, რომ M4 იყო გაკეთებული, ბევრი არაფერი არ ქონდა გაკეთებული, მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა, დაუნფაიფები ქონდა გაკეთებული, პლუს ცხენები არის ეგენი და ზუსტად მაგიტომ იყო სტარჩიო ოდნავ ხტებოდა. თუმცა ესეთი ავტომობილებით უკვე პოპულარული არის ავტობანზე და სწორგზაზე და ანუ შეუზღუდავ გზაზე გაზაობა, ნუ ეგრე არის, მე არ მომიგონია. და ეგ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს დაიჭერს, სადაც გადახტება M4 და მერე გაასწრებს. ანუ ეს იმას არნიშნავს, რომ ეს იმას ჯობია, ის ამას ჯობია. ეს არის როგორ გითხრათ, აი, რამდენსაც დაახარჯებ მანქანას, რაც უფრო კარგად გააკეთებ, უფრო კარგად იმუშავებს. ერთმანეთის კონკურენტები იყვნენ ყოველთვის C და M-ი.
ანუ ცედა მესამე სერია, უკვე მეოთხე სერია, ამიტომ ორივე მომწონს. ახლა უპირატესობას მე რომელს ვანიჭებ, ყოველთვის 8 ცილინდრიანს ვანიჭებ უპირატესობას, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ 6 ცილინდრიანი M4 რამეთი ჩამოუვარდება. ძალიან მაგრად კეთდება, აი უმაგრესად კეთდება 6-700 ხმზე ადის, მაგრამ არანაკლებად კეთდება SS. Ну система თითქმის ერთი და იგივეა, სისტემაში გულისხმობ, რომ აქაც 2 турბო გვაქვს, აქაც 8 ცილინდრიანი ძრავი გვაქვს. იქ 6 ცილინდრია, იქაც 2 турბოა. Ну логикурат რომ მიშეოთ 2 ცილინდრი პლუს ეს იმას ნიშნავს რომ შედეგს რომ მივახციოთ უფრო მარტივია. მაგრამ მე მაქვს ერთი მანქანის მუღამი რომელიც უკრიდან გვეძახის რომ მაგათ მოუკეთილებსო C-საც და M-საც. ეს არის Alfa Romeo Giulia Quadrifoglio. ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ SUV-ი როდესაც გადავიღეთ, საინტერესო იყო, ძალიან მომეწონა და ეხა მაინტერესებს Giulia ვინ არის? ანუ ვაფშე რა წარმოადგენს, როგორ დადის და რა შეუძლია? ამიტომ იმეც ვიტოვებ, რომ ჯულია გამოჩდება და გამოჩდება ჩვენ ხელში, შემოგთავაზებენ და მაგ ავტომობილს გადავიღებ და რა თქმა უნდა ტრეკზე ჩამოვალ და გადავიღებ. ისევ შეგახსენეთ პრო ავტოს, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ ნებისმიერ საკითხზე მანქანასთან დაკავშირებით. გაგიფუჭდათ გარეცხვა გინდათ, ტექდათვალების გატარება გინდათ და ასე შემდეგ საბურავი შეცვლა გინდათ, დაუკავშირდებით. წაიყვანენ თქვენ ავტომობილს, შეამოწმებენ, ეტყვით რა პრობლემები აქვს, რა აწუხებს, დაგიკავშირდებიან, აგიხსნიან, მერე უკვე თქვენ თუ გადაწყვიტეთ, რა თქმა უნდა გააკეთებ. თუ არა, უბრალოდ გეცოდინება თქვენ ავტომობილს რა ჭირდება. ლინკი აღწერაშია, დაუკავშირდით, მერე უკვე თქვენთან გაირკვევით. და რა თქმა უნდა ჩვენი მერჩი. ჩვენი მერჩი უკვე შეგიძლიათ შეიძინოთ საიტზე, აღარ მოგიწევთ Facebook-ზე მოწერა პირდაპირ საიტიდან შეუკვეთავ და სადაც იქნებით სახლში მოგიტანს Georgian Express-ის კურიერი. მე ისღა დამრჩენია, დაგემშვიდობოთ, ჩავჯდე ახლა ამ ულამაზეს მანქანაში, უ მონსტრეს მანქანაში და წავიდე. მე ვარ გიორგი სარიშვილი, ეს იყო უხეშ ტესტ დრაივი. გამოიწერეთ ჩვენი არხი და დარჩი ჩვენთან ერთად. დროებით, მომავალ შეხვედრამდე.